მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე ვარ ჯორაშ და დღევანდელ ვიდეოში გადავიღებთ Super Bear Adventure-ს. მოკლედ მეგობრებო, დღეს შევეცდებით ამის დახურვას და არის ასეთი თამაში, ბევრი თავგადასავალია, ბევრი ტურებია, უნდა გადაარჩინო, ანუ შენი მეგობრები დათვები, ანუ გალიაში ყავენ ჩაკეტილები შემწვეული და უნდა გადავარჩინოთ და უნდა მოვკლათ ბოსს, რომ გადავიდეთ შემდეგ ტურზე. მოკლედ მეგობრებო, პირველ რიგში რაღაცის თქვა მინდა. ძალიან დიდი ბოდიში გიხდით, არ ვიყავ რაღაცა გარკვეული მიზეზის გამო. რაღაცა, ანუ პრობლემები მქონდა, პრობლემები შემთხვევა, არ მქონდა, ანუ არ მქონა დრო რომ გადამეღო ვიდეო. ვერ გადავიღე ვიდეო, დრო არ მქონდა ბევრი, ანუ ვეხმარებოდი ჩემ მშობლებსაც. ხოლმე დიდად ტელეფონშიც არ ვიყავი რა. ხო და კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით მეგობრებო, მაპატიეთ რა. მე ახლა დავბრუნდი არხზე და აწი უკვე გადავიღებ ბევრ საინტერესო ვიდეოებს და დაიდება ამ არხზე. ბევრი საინტერესო ვიდეოები დაიდება ამ არხზე მეგობრებო. სანამ დავიწყებთ ამ საინტერესო თამაშს, თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, გადააზიარეთ და კომენტარებიც არ დაგავიწყდეთ და ასევე ეს ყველაფერს თუ შეასრულებთ, ყველაფერიც იქნება. მოკლედ დავიწყოთ მეგობრებო თამაში. მოკლედ რა ხდება აქ, რა უნდა გავაკეთოთ? ესე იგი, ას უნდა დავაწვით რომ ავხვდეთ. აი ეგენი გავიაროთ, არ გვინდა ისე რაც აძველია. აჰა, კაი. გადავახტოთ ახლა ასე ბ და ეგა. ახლა ავედიცევი ჩვენ, ოკეი, ახლა აქ რა ხდება? აქეთ მეგვანიშნებს ისრები და აქეთ უნდა მივიდეთ, ოკეი? ახლა წყარში უნდა ჩავიდეთ მეგობრებო. ძალიან მაგარი თამაშია რა, ანუ ეს ვიცი რა. ძალიან საკაიფო თამაშია მეგობრებო, კაი ეს არ გვინდა. ეგ ანუ ასე, ანუ შეხედე გვინიშნავს რომ ა და ბ აქ უნდა დადო, რომ ასე უნდა ახტო. აი ეს გავიგე, გასაგებია, მაგრამ ახლა გავიდეთ აქეთ. ოკეი. რას მეუბნება ახლა ეს? Super Bear Adventure. ოკეი. კაი, ავიღოთ ერთი H-σα და მოიცა. ხო, რატომ აქ ორი HP? ოკეი, კაი, ეგ დავიკიდებთ, მაგრამ ანუ არის სადღაც აქანი ასამატებელი გულები, ანუ აქანი ამოვარდება. კაი, შევიდეთ ახლა ჩვენ თართლ თაუნში, ანუ კუების სოფელში და გავხსნათ გალიიდან ჩვენი მეტდათვი მეგობრები. აუ, ტვინი წამიღვამ რეკლამებმა, ბიჭო, რა იცი? გავუქმო ვაფშე ამ თამაშებში, იმ აპლიკაციებში, აპებში, ყველგან ვაფშე ეს რეკლამები რატო აქვენ, ბიჭო, რა უნდათ? ვა, ეს ჩვენი მეზობლები არიან, ოკეი, კარგი, აქ რა ხდება, ერთი წუთით, ბიჭო, ავუწიო ეკრანს. დავიწყოთ ესეც, გავაქტიუროთ ღილაკი და კიდევ წავიდა, ამოვიდა. დავიწყოთ, ოკეი. აუ, ეს ბოროტიკო არის, ალბათ ეს მოკლათ რო არ მოკლას, ესე იგი 3 HP გვაქვს, ხოდზე ვართ, ხო და ახლა რა გვინდა ჩვენ? საიდკენ უნდა წავიდეთ? აჰა, სოსო, სოსო, უკვე მივხვდი რა უნდა გავაკეთო აქანი ახლა, ასე ავხვდეთ, ავიდეთ. ასე, ოპა, ვახ, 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 შენი. არა უშავს, ცოტა ჩავუწიო მუსიკას, თორე ვიდეოში ისე ისმის, რომ ჩემი ხმაც დაფარავს რა, ანუ ამ თამაშის ხმას და აღარ იქნება ვიდეოში. ოკეი, დავიწყოთ. ავიდეთ აქ ჩვენ ზევით ახლა, ოკეი, კარგია, აქაც ავიდეთ, აქაც ავიდეთ. კარგია. მოკლედ, ეს ბოროტიკუც მოვკლათ. ეგ რაღაცა, ანუ შეხედე. ვახ. ეგა გადავარჩინე ერთი დათვიც, ოკეი, ძალიან კარგი. ვაუ, ჩემ. კაი, ანდაც არ უნდა ძმა, აქიდანაც ვარ ჩვეულებრივად. ავიდეთ და ეს ოღ ეს ამხელა ფუტკარია ბიჭო. მოკლად ისეც ასე. როგორც ასე გავიგე მე მეგობრებო, YouTube-ში ხოლმე მხვდება ამის ვიდეოები და ანუ ძალიან ანუ შეხედე ბოლოს ძალიან ჯნელი ტურებიც იქნება რა. მე ახლა ანუ ჯერჯერობით პირველ ტურზე ვარ რა, ანუ ადვილია რა ეს ტური. ხო და ანუ შემდეგ გზას მერე უფრო ძნელდება რა, თანდათანობით ძნელდება და უფრო მეტი ისეთი ის იქნება, რა ქვია, ტური ვაფშე გაუჭირდება, მაგრამ მაინც რაღაცას ვიზამთ რა. ძალიან მაგარი თამაშია მეგობრებო და რა ვიცი. ამის ეპიზოდები გაგრძელდება. ოკეი, კაი, გავანთავისუფლოთ ჩვენი ძმა. ძმაო, ხომ ხარ კარგად? რა მიშავს ძმაო, აქ გამომკეტეს. დამიჭირეს, რატომ არ ვიცი, გალიაში ჩამკეტეს ძმაო. ვა, ძმაო, ცუდია მაგარი. აჰა, გადაგარჩენ არა არის კაცო. გადამარჩინე რა გთხოვ, გადამარჩინე. გადაგარჩენ ძმაო, გადაგარჩენ. ჩამოვწიოთ ეს ასე, ეს ასე, არა, ეს ასე, აჰა, ეს რაფერი კეთდება ბიჭო. ვერ გავიგე ახლა ეს რაფერა, არ ვიცი, მოიცა. კაი. ესე იგი, ეს მწვანე, ეს წითელი ჯერ, ეს ლურჯი, ჩამოწიე. სო. გასაღებიც ავიღეთ მეგობრებო და გადავარჩინოთ ჩვენი მეგობარიც. ეგა. ოკეი. ახლა რა ხდება, სანად უნდა წავიდეთ? ეგერ არის ბიჭო რაღაცა, ნახე. ნახე. რაღაცა რკინის კარებია და ანუ რაღაცას მიწერს ეგ ანუ ისა რა ქვია. ერთი დათვი ყავენ ზევით ჩაკეტილი, ალბათ შეიძლება იქაა და წამოვიდეთ აბა ზევით. ძალიან მაგარი საინტერესო თამაშია და ძალიან მაგარი თამაშია მეგობრებო. მოკლედ კიდე შეგახსენებთ სანამ დავიწყებთ ვაიმე. არა და შეგახსენებთ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი. ავიყვანოთ ეს ვიდეო 50 ლაიქზე. არა, ახტი, ახტი, ახტი. ავიყვანოთ ეს ვიდეო 50 ლაიქზე და კომენტარებიც არ დაგავიწყდეთ და ასევე ბევრი გამომწერები გვჭირდება. რომ უფრო მეტი ვიდეო დაიდოს არხზე. ოკეი. ახლა ეს ფუტკარიც მოვკლათ, რომ ხელი არ შეგვიშალოს. ესეც მოვკლათ და წავიდა, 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 წკაპა. აუ ეს აუ კაროჩე ამ რეკლამებმა მართლა ტვინიც წაიღო მეგობრებო რა. გააუქმონ ვაფშე ეს რეკლამები ამ თამაშებში რა თუნდათ ბიჭო. კაი, დავიკიდოთ ეგ აღარ მოვიშალოთ ნერვები, მოვკლათ ეს ბზიკი და ესეც ასეც გავხსენით. ახლა შემდეგი მოდის, უნდა მოვკლათ მე მგონი ანუ ბოსი რა, ანუ როგორც ვიცი, ანუ კუს სოფლი, ანუ კუს სოფ თურთლ ისა რა ქვია, ანუ კუების სოფელი რა. ხო და როგორც ვიცი ეს არის ბოსი, ანუ ის ბოროტი კუები რო არის, ამის ბოსებია. ანუ პირიქით, ანუ შეხედე, ეს არის ბოსი და მისი ისენია, რა ქვია. დაცვები ალბათ. ვახ, ბლეთ, ნამენია ბიჭო, ამერია. What the fuck? ახ, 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 კარგია. ახლა ეს ბურთები მე თავზე მეცემა. მუჭი. ვა! ვა, ახლა თუ მოკვდები, კაროჩე ხელახლა დამაწყებიებს თამაშს. კაი, კაი, ბურთები არ დამეცეს, ბურთები არ დამეცეს. უფრო უარესი მელოდება, უფრო უარესი მელოდება, უარესები მელოდება, ნუ ჯერ სადაა ხართ მეგობრებო? აუ, კაროჩე რა, ახ. რაღაცა ბურთი. დაარტყი, დაარტყი, დაარტყი შენი იმასე. მოვკალეთ და გავანადგურეთ ეს გოლემი, ანუ ეს კუ რო არის, ეს ბოროტი კუ. ისინი მისი დაცვები არიან, ბოროტი კუები რო არიან, ანუ დაწყებისას რომ გამოვიდით იმიდან რო შეხვდა ბოროტი კუები, მაგის დაცვები არის მეგობრებო. მაგის თქმა უნდა შემეშალა. დამევნია ენა, ოკეი, ან ყველას ასეა. დაიკიდეთ და გავაგრძელოთ თამაში. კაროჩე. ახლა რა ხდება? მე მგონი შემდეგი ტური გავხსენით, ხო? ანუ შემდეგი ტური იქნება შემდეგ ეპიზოდზე რა. კაი, გადავხტოთ აქედან. ოპლა, წავიდა. ვახ, თავი მივარტყი. ოკეი. გადავედით შემდეგ, აუ. ხო, ესეც ასე გავხსენით მეგობრებო რაღაცა Snow Valley. ოპა, ოპა, მშვენიერი, მშვენიერია, ძალიან კარგი. მივიდეთ აბა ერთი. მეგობრებო, ამას შემდეგ ეპიზოდში ანუ შემდეგ ეპიზოდში იქნება ეს. ვიდეო ამით დასრულებულია, ნახვამდის.